მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ტოლფსის ვიდეოს, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. Previously on Dead მკვდარი ქალაქის წინასერიებში. ერთმა კაცმა შექმნა, რომელსაც ბრიუგელი ჰქვია. თუ ალიანს შევქმნით, ახალ ბაბილონის შანსი არ ექნება. ისევ ბრიუგელს ველოდებით. მეთანი, ჩვენ გვაქვს, თქვენ კი არა? ვის გადარჩენას ცდილობდი? ამ ქალაქთან რა გაკავშირებს? შენ ხარეს ვარ მეგი. ახლა ერთ გუნდში ვართ. ძალაუფლებას. მხოლოდ ძალაუფლება უდოლდება. ძალიან მარტივია. ყოველთვის ამაზე ვფიქრობ. მხოლოდ ეკლესია კი არა. მთელი კვარტალი განათდა. რადიო სიტი, მიუზიკ ჰოლით. თითქოს დროში ვიმოგზაურე. გრძელი კოშმარის მერე გავიღვიძე. რა საოცარი იქნებოდა ელექტროენერგია რომ დავაბრუნოთ და გართობის ქალაქი ისევ გავანათოთ. მოგშივდა. კარგია. ძინ დიდი დღე გვაქვს. ბუაზრობა. არმადა მათ გარეშე გავანადგურეთ. ბრიუგელი თვითონ უნდა მოვიდეს. მთავარია რომ ლაპარაკი უნდა. პირობების განხილვა. გაიძვერა გველია და მარტო თავის კუჭზე ფიქრობს. არ ვიცი რატომ უნდა ვენდოთ. არ უნდა ვენდოთ. ერთი ბრძოლა მოვიგეთ და არა ომი. ახალი ბაბილონის შეცდომებზე ისწავლის და დაბრუნდება. საკუთარი არმია გვჭირდება. რაც ნიშნავს რომ ბრიუგელი და მისი ხალხი გვჭირდება. ასე რომ თან გავუღიმებთ და თან ერთი ნაბიჯით წინ ვიქნებით. ეგ მე მომანდე. სუსტი წერტილების აღმოჩენის და გამოყენების ნიჭი მაქვს. არაფერი დაგრჩეს. შენი აღელვება ძნელია. ხორვატზე იმავეს ვერ ვიტყვი. ნამდვილად გვჭირდებოდი. ის ძალიან ემოციურია. ფეთქებადი. შეხვედრა მშვიდად უნდა ჩაიაროს. ყურადღება მიაქცია, საქმე არ გააბრუჭოს. როგორც იტყვი ბოს. ვფიქრობ, შენი ოჯახი უკვე აპალაჩებს კვეთს. ძალიან რთული გადმოსასვლელია. ველოცოთ რომ კარგად იყვნენ. და რა ვქნათ? ზარი დავრეკოთ?
და როგორც კი ჰერშელი დავიბრუნე, ხორვატმა ნიგანი წაიყვანა. როგორც ხვდები, ლუდის დასალევად არა. ანუ გაცვალე. მე მეგონა ერთად იყავით. მეგონა ნიგანი გეხმარებოდა. ჰერშელის მამა მოკლა. და შვილი უნდა დამებრუნებინა. მეც იგივეს ვიზამდი. და მე გუშინ პარკში ნახე ბურაზისთან ერთად. ათი შუბი ეჭირა. რა მეთქვა? არა. თუ ნიგანი ბურაზისთან ერთად არის, მე თანზე რამე ეცოდინება. სად მოიპოვებენ? ჩვენი ერთადერთი ხელჩასაჭედია, უნდა ვიპოვოთ. გავიგოთ რა იცის. მაგას ნარვა ეს როგორ აუხსნი? შენ ხომ ვითომ ნიგანის მკვლელი ხარ? რამეს მოვიფიქრებ. ვინმეს რამე უთხარი? მაგალითად ჯენის. ვიფიქრე რომ არ უნდა მეთქვა. მის ჩანთაში რაღაც ვიპოვე. იარაღი. იარაღი? ალბათ რომელიმე ოფიცერს მოპარა. და მომეჩვენა რომ მალავდა. თითქოს ვიღაცისთვის ინახავდა. ჯერჯერობით ჩვენ შორის დარჩეს. იმედია ქუჩები გადატვირთული არ იყო. მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. იმედია იპოვეთ, რასაც პარკში ეძებდით. ვერა, მაგრამ ალბათ საძებნელიც არაფერი იყო. თან ბევრად მნიშვნელოვანი საქმეები გამოგვიჩნდა. აქაურობა კარგად მოგიწყვიათ. ბევრად დახვეწილია, ვიდრე კრისტოსის და მისი ხალხის დროს იყო. მისთვის ტილოები უბრალოდ ნაჭრები იყო, ქანდაკებები კი სამიზნეები. შოკში ვიყავი, როცა გავიგე, რომ აქაურობა თამაშში წააგო. ან ყველაფერი ან არაფერი. ბევრი სარკე გაქვს. მუზეუმში შემოსულ ბუნებრივ სინათლეს ირეკლავს. თუმცა ელექტროენერგია უკეთესი იქნებოდა. ან მეთანის ლამპიონები. ხომართლა ეს ალბათ ღვინო არ იქნება, არა? ბადივისცემის ნიშნად მოგიტანეთ. ფრთხილად იყავი. არ გეცოდინება, რომ ადვილად ალდება. მხოლოდ 100-ია საჭირო. მაშინ კარგია, რომ დღეს ცეცხლთან თამაშს არ ვაპირებთ. სერიოზულად. დიდი მადლობა. გმადლობთ. ამდენი მეთანით ალბათ ტოსტერსაც კი ავამუშავებთ. ხომრობ. ქურთუკებს გაიხდით? გთხოვთ. შენ ვიღა ხარ? მითხარე. მისტერ პერსი ახალი ემიგრანტია, ისტორიკოსი. წამოვიყვანე რომ ჩაიწეროს ისტორია, რომელსაც შევქმნით. სიხარულით წავიგითხავ. უფრო შთამომავლებისთვისაა. როგორი შთამაგონებელია? თერმოპილე. დიდბოდის გიხდით, რომ ამ ხელა გზაზე წამოგიყვანეთ. არა, რას ამბობთ? ასეთ გულოხ საჩუქართან შედარებით წვრილმანია. ვიცოდი, რომ გოიას დააფასებდი. მაგრამ სანამ დეტალებს შაუღრმავდებით, მინდა ექსკურსია ჩაგიტაროთ. ძალიან კარგი. წამოდი ძვირფასო. ვერაფრით ვერ გადავწყვიტე. ძაღლი, რომელიც ქათამს ჭამს. რატომ გონია, რომ აუდიოდორს მოგვიწყობს? მარტო 1-2 დღე არ ვიქნებით. დარჩენას იმიტომ გთხოვ, რომ აქაურობას თვალი ადევნა. პატარა ჯგუფი წავალთ. მეგი, ჰერშელი და მე. იმიტომ რომ ბურაზის ხოლოდ ჩვენ ვიცნავთ. პერიმეტრს დავათვალიერებთ და თუ გაგვიმართლებს, გავიგებთ მეთან სად ინახავენ. პერიმეტრი არ არსებობს. აღარ არსებობს. დილით ხელოვნების ძველ მუზეუმში წავიდნენ. პარკის განაპირას, რაც ნიშნავს, რომ თქვენი წასვლის დროა. როგორც შევთანხმდით. ერთი დღე მოგვეცით. მუზეუმში ავამოწმებ. დანარჩენები მანამდე მომემზადებიან. როგორც კი დაუბრუნდები წავალთ. დიახ, სერ.
ყველაფერი მოვაგვარე. მალე უნდა გავიდეთ. მზე არ დაგველოდება. შობის ღამე 1776 წელი. გენერალი ტრენტონზე მოულოდნელად თავდასხმას აპირებს. ყველაფერი მის წინააღმდეგაა, მაგრამ იმედი აქვს, რომ ვითარებას დრამატულად შეცვლის. იმედი აქვს, რომ ინგლისის ძალების 2/3 შეიპყრობს და მთელი ომის ბედს გადაწყვეტს. ამგვარად ვაშინგტონი დელავერს კვეთს. თლიან მუზეუმში ჩემი საყვარელი ნახატია. კოლონიების პატარა ფედერაცია ძლეომოსილ კუნძულს ებრძვის. თუ პატარა კუნძული ებრძვის ძლეომოსილი კოლონიების ფედერაციას. და წარმოიდგინეთ, სოტბიზე 15.3 მილიონად გაიყიდა. თუმცა რა თქმა უნდა ნულებს აღარ ვითვლით. ნიგან? შენი აზრი მაინტერესებს. ალბათ მაგარია. ხელოვნება დიდად არასდროს არ მიყვარდა. უფრო კინოპოსტერების ტიპაჟი ვარ. რადგან შანსები ვახსენეთ. შენც ძალიან გაგიმართლა. ჯავშანი, იარაღი, ყველაფერი. თვითონ ეს სივრცეც კი. თამაშებში მოიგე, არა? ახლა ძალიან მდიდარი ხარ. ხომ ასეა? როგორც ჩანს, ქალბატონმა ბედმა გამიღიმა. არა, უბრალოდ კი არ გაგიღიმა. ტუჩებში გაკოცა. შენმა ჩემპიონმა ზედიზედ რამდენჯერ მოიგო? არც კი დამithვლია. 26 ჯერ, მგონი. მე რომ ბედმა ზურგი ისე მაქციოს, როგორც ქრისტოს, კითხვა გამიჩნდებოდა. შენმა ჩემპიონმა ამდენჯერ როგორ მოიგო? მგონი არც ისე გაუგებარია. ყველაზე დიდი იგებს. ბოლო რიგიდანაც კი ჩანდა, რომ შენი ტიპი ყველაზე დიდია. ფრანკენშტეინი გეგონება. ხასია. სხვათა შორის, დღეს გაგიმართლათ. საჩვენებელი მატჩის წინა რიგებში ისხდებით. მეგობრული ბრძოლა იქნება. ხო მართლა, მე მომშივდა. თქვენ არა? ვისადილოთ? გთხოვთ, მომყევით. მოიცადეთ. მუზეუმი აქედან 5 კვარტალშია. ყოველთვის როგორ ხვდები სათხარ? აქ გაიზარდა. ბავშვობაში მე და ჩემი ძმა სკოლას ვასწენდით ხოლმე. მეტროში ვსხდებოდით და მთელ დღეებს პარკში ვატარებდით. კაცრი სკოლა იყო. შუმად ვიპარებოდით. ჩემი ძმა სახანძრო სიგნალიზაციას რთავდა ხოლმე. სახანძრო სიგნალიზაციას? რა? ზარია. კაჩავ. კაჩავ? კარგი, რაღაცას კითხავ. ყველაზე მეტად რომელი საჭმელი გენატრება? მე სენდვიჩები საუზმეზე. ისეთი უბრალო სასადილოებში რომ იყიდებოდა ხოლმე. ფუნთუშები ჟელეთი. შეიძლება კიტკეტიც. შესვენების დროა? შესვენების დროა? მაშინ შევისვენოთ. კიტკეტი მომეცი. კიტკეტი მომეცი. თავიდან ზოგჯერ გვიმართლებდა და შოკოლადებს პოულობდი ხოლმე. ბოლოს მე 3 წელს ვნახე. ჩემი დაბადების დღე იყო. და სიურპრიზი მომიწყო. არ ვიცი ძველი სამყარო ეგეთი მაგარი რატომ იყო. როგორც ჩანს, ყველა ერთმანეთს ეომებოდა. რესურსებისთვის ხოცავდა. ძალაუფლებისთვის. მარტო ეგ არ იყო. ეგრეა. რაც უფრო ცდილობს ხალხი იმ დროის დაბრუნებას, მით მეტი ომი და მკვლელობაა. სად მიდიხარ, ჰერშელ? ჰერშელ,
მაყვალი დავინახე. კარგი, მაგრამ ფრთხილად. ვიცი. საინტერესოა, რომ შენი ჩემპიონი მაშინაც კი გამოგყავს, როცა ფსონები არ არის. ჩემპიონი? ჩემპიონი. როდეში? არ გეგონოს რომ დაგცინი. უბრალოდ საოცრად ეგზოტიკური აქცენტი გაქვს. სერბული? ხორვატიული. შესანიშნავი აქცენტია. საინტერესო. ერქშია? არა. მეორე კერძისთვის შევინახავ ადგილს. გავიგე რომ ენოტის სტეიქს მოიტანენ. მართალია. ვიცოდი რომ ადრეც გნახეთ. ძველი სამყაროს ისტორიას ვიკვლევდი და ერთ-ერთ ნიუ-იორკულ გაზეთში სულ პიესების და მიუზიკლების რეცენზიებს ხვდებოდი. ძალიან გონება מחვილური და ცინიკურები იყო. და ყველა რეცენზიას მისი ფოტო ახლდა. ადრე მთავარი კრიტიკოსი იყო. ადამიანისთვის კარიერის შექმნა ან განადგურება შეეძლო. ათობით წლის მანძილზე კულტურას კარნახობდა. პრაქტიკულად ქალაქს მართავდა. მე მთელი ამბავი იყო იმ რა ერქვა? რაღაც სამეფო თეატრში. რა მთელი ამბავი? ერთი დრამატურგი იყო, რომელმაც პიესა პატარა დედოფალი დაწერა. ცუდად შენიღბული დაცინვა იყო. ნამდვილი ჰიტი იქნებოდა. ეგრეც იყო. ერთ-ერთ წარმოდგენაზე დრამატურგთან კონფლიქტი მოხდა და რა? მან ვუკბინე. მისტერ ბერს. რა ნახატი მაჩვენეთ? აი ის ჩანგრეული ხედით. მე მომხიბვლელია. და შემახსენეთ ვინ დახატა? ბიჭმა, რომელიც გზად იპოვეთ? ჰერშელმა, თუ არ ვცდები. ნახევართ. როგორც კი სასიგნალო კვამლი დავინახე, მაშინვე მივხვდი, რომ საქმეში ჩვენი ბიჭი იყო გარეული. სტაფილო გადმომაწოდეთ, თუ შეიძლება. სტაფილოსთან ერთად უფრო მომწონს. არა. რას ფიქრობ? ბურაზი მანქანებს დარაჯობს და არა მუზეუმს. მეთანი მანდ არ არის. რამე სხვა იქნება. მაშინ ნიგანს დაველოდოთ. შვილის ყოლა.
ყველაზე საშიში რამეა. მით უმეტეს როცა მარტო ხარ. ღედაღამეს სულ იმაზე ვფიქრობ. ჩემი გოგოები როგორ დავიცვა, რომ არასდროს არ გადაიტანონ ის, რაც ჩვენ გადავიტანეთ. ვიცი გარედან ძლიერი ვჩანვარ. მაგრამ გულის სიღრმეში სულ მაშინია. როცა მანჰეტენიდან დავბრუნდი, ოჯახის წაყვანა და წასვლა მინდოდა. მაგრამ სად? უცნაურია, რომ ასე ვიბრძვი იმ სამყაროს დაბრუნებისთვის, რომელსაც ჩემი შვილები არც კი იცნობენ. საერთოდ სჭირდებათ? ამაზე უნდა დავფიქრდეთ. რა დოზით ვაკეთებთ ამას მათთვის და რა დოზით ჩვენთვის? აქ რატომ ხარ? ისედაც გასაგებია, რომ ახალი ბაბილონისთვის არა. აქ იმისთვის ვარ, რომ მამა ჩემის მკვლელი მოკლა. იცი, ჯექსონვილთან ახლოს გავიზარდე. ოჯახთან ერთად ვცხოვრობდი. და მერე უცებ მარტო დავრჩი. წლობით. როცა ახალ ბაბილონში ჩავედი, ისე მიყურებდნენ როგორც ცხოველს. მხოლოდ ერთმა ადამიანმა არ თქვა ჩემზე უარი. მომავალმა გუბერნატორმა ბერდმა. ეს იარაღიც მან მომცა. თქვა, რომ წესრიგის და სამართლის პატივისცემა უნდა ისწავლო. მითხრა, რომ კანონის გარეშე ვერც ერთი საზოგადოება ვერ განვითარდებაო. რომ არც ერთი დანაშაული, არც ერთი მკვლელობა დაუსჯელი არ უნდა დარჩეს. კაცი, რომელმაც მამა შენი მოკლა, ისევ კუნძულზეა? ნიგანი ქვია? მადლობთ. დიდი მადლობა. შეიძლება ითქვას, რომ ძველ დროს გავლენიანი ადამიანი ვიყავი. ზოგს ვუყვარდი, მაგრამ უფრო მეტს ვძულდი. ამიტომ პირადი მცველი ავიყვანე. ტონი ერქვა. ყველაზე საშინელი ამბების შემდეგაც კი ჩემი ერთგული დარჩა. მაჩვენა ერთგულად მსახურება რას ნიშნავს? აი რას გულისხმობ, როცა ვამბობ, რომ გემსახურები. ჩვენს ახალ ალიანსს გაუმარჯოს.
აბა კონტინენტიდან ვინმე ამ კუნძულზე ფეხის დადგმა გაბედოს. ან ვინმემ ჯარიმა გამოგვიწეროს ქუჩაზე არასწორად გადასვლის ან პარკში მოფსმის გამო. იმიტომ რომ ჩვენი არა მხოლოდ რაოდენობა იზრდება, არამედ სულისკვეთებაც. და ამის გამო მინდა პატარა უმნიშვნელო დამატება შევგთავაზოთ, რომელიც ჩვენს კავშირს მხოლოდ გაამყარებს. მეთანის მეორე ახალი საწარმო პირდაპირ აქ მუზეუმში ავაშენოთ. წარმადობა გაორმაგდება. თავარია გავერთიანდეთ და ერთმანეთს ცოდნა გაუზიაროთ. რა სიტყვი? გამორიცხულია. იძულებული ვარ შეგახსენო. იმ მდგომარეობაში არ ხარ, რომ რაიმე ითხოვო. ახალი ბაბილონი ჩვენ დავამარცხეთ წყალზე. ყველა კოზირი ჩვენ ხელშია. მოიცა, მაგას შენ ამბობ. თაღლითია. ყველაფერი რიგზეა. ადრეც ვიკითხე. როგორ მოხდა, რომ ბრიუგელის ჩემპიონი არასდროს არ აგებს და სულ ამდიდრებს? როგორ მდიდრდება ის და მისი ხალხი, როცა სხვები ღატაკდებიან? შენს ჩემპიონს სწრაფი რეფლექსები აქვს, არა? შეიძლება ზედმეტად სწრაფით. იქნებ რამე გაუკეთეთ. რაზე ლაპარაკობ? მეთილფენიდატი. ეგეთი რამე შესაძლებელია? ან დექსტროამფეტამინი. იმიტომ რომ ნიგანი მართალია, ნამდვილი ფრანკენშტეინია. ისეთი აბსურდია, რომ არ ვიცი რა გითხრა. ქიმიის კვალი ადვილი აღმოსაჩენია. განაგრძე, საინტერესოა. ფენპროპორექსის დახმარებით, რასაც სიამოვნებით გავაკეთებ. წარმომიდგენია კრისტოს და დანარჩენებს რა რეაქცია ექნებათ ამას თუ გაიგებენ. მაგრამ ჩემი აზრით საჭირო არ არის. ჩვენ ხომ მეგობრები ვართ. ყველა. იცით? უკვე გვიანია. ქურთუკებს მოგიდანთ. აშკარად ნაწყენი ხარ. სრულიად გასაგებია. თაღლითობა და კუდრისთვის დოპინგის მიცემა ჩემთვის რომ დაებრალებინათ მეც გავბრაზდებოდი. მაგრამ საქმე ისეა, რომ ორივეს რაღაც გვინდა. ასე არ არის, ასე რომ შენებურად მოვიქცეთ. თუ ფრანკენშტეინი მოიგებს, თქვენს მეთანს მიიღებთ. მაგრამ თუ ჩვენი არჩეული გაიმარჯვებს, ალიანს ისე შევქმნით, რომ არაფერს მოითხოვ. თანახმოვარ. მისმინე. ვიფიქრე და ის ამბავი გახსოვს? გზაში რომ ვიყავით და ციცინათე ლაიპოვე. მართლა გახსოვს? ხო. და ყველაფერი ისე დაიმახსოვრე, როგორც მე გიყვები? შენ თქვი, რომ გზაში ვიყავით. რომ 5 თუ 6 წლის იქნებოდია. მაგრამ კონი უფრო დიდი ვიყავი. იმ დღეს მითხარი, შეშა მოიტანეო და როცა მოვედი, გავიგონე როგორ ტიროდი. სულ მარტო. შენ სულ მოწყენილი იყავი. ვერ შეამჩნიე რომ მოვედი. და მეც მაშინვე არ დაგენახე. მინდოდა როგორმე არ ვიცი. გამამხიარულებინე. მერე შორიდან ციცინათელა დავინახე და
მაპატიე. არ ვიცოდი. ჰეი. რა მოხდა? ვინ არის? ნიგანი. ისევ მუზეუმში შედიან. როგორ შიგნით უნდა მოვხვდეთ? იქამდე როგორ მივახციოთ? ყურადღებას მივიქცევ. მე ცალკე გამოვიყვან. როგორ? იდეა მაქვს. არც ისე კარგი. შარწმუნებული ხარ? აუთსაიდერები მიყვარს. კარგი. ეს ნამდვილად აუთსაიდერია. მეთანის კონტროლი ზედმეტად მნიშვნელოვანია და ფსონად ვერ ჩავალთ. თან ასეთ ორსახოვან ტიპთან. მოშასე წესები. არავითარი ფიზიკური კონტაქტი. ბრძოლა საბოლოო მკვლელობამდე გრძელდება. კიდევ რა? აბჯარი. არავითარი შეზღუდვები. თავარია კეფა იყოს დაუცველი. მიდი, აირჩიე. იყოს არ მინდა. როგორც გითხარი, აუთსაიდერები მიყვარს. კარგი. ბრუგე. რა მოხდა? რა მოხდა? მომერთო. ფუ, ამის შანსი არა. არ არსებობს. როგორ მოხდა, როგორ? მიდით ჩააქრეთ. მიდით შანდალი მოაშორეთ. ჩააქრეთ და უჩქარეთ. ჩააქრეთ, ოღონდ არ დააზიანოთ, 200 წლისაა. ფუ, ამის. როგორ ჩანს მაინც ეწყლთან თამაში გამოგივიდა. არ მჯერა რომ ეს მოხდა. ჩააქრეთ. ძალიან მაგრად არ დააზიანოთ. ნელა შეეხეთ. ერთია როცა აუთსაიდერები გიყვარს და მეორე როცა იდიოტი ხარ. განსხვავება უნდა იცოდე. იმედია ვიცი. აი ასე მორჩა. როგორ მოხდა? წარმოდგენა არ მაქვს. სადმედი ხარ? ტუალეტში. ვირთხის ხორცს მალევინელებ. Maggie. You came back. ისევ აქ ხარ. Why? რატომ? შენ გამო არა. გამეგვირდებოდა. იმის გადასარჩენად რომ მოსულიყავე, ვინც შენ თვითონ ჩააგდა ციხეში. აქაურობას ციხეს ვერ დაარქმევ.
როგორც ჩანს თავისუფალი ხარ და თავს მშვენივრად გრძნობ. აბა, რა იყო? საფულე დაგრჩა? შენი. გასაგებია. როგორც იქნა შენც ჩაგითრიეს არა? და დახმარება უნდა მთხოვო? უკვე ჩვევაში გადაგივიდა. არ მოგატყუებ. ცოტა დრო გვაქვს. მეთანი გვჭირდება. მთელი წარმოება. კარგი საქმისთვის. ეს ბევრ ხალხს დაეხმარება. გვეტყვი გადამუშავება სად ხდება და? შენც გაგიმარჯოს. იცი რა? მინდა ეს შენგან მოვისმინო. დათქმულ ადგილზე შევხვდეთ. აქ რა მოგიყვანა სულ გაგიჟდი? რაზე ფიქრობდი? შენ გგონია მე მინდოდა? მეთანი ფეხებზე მკიდია. რაც უფრო მალე დავეხმარები, მით უფრო მალე დავუბრუნდებით მე და ჰერშელი მშვიდ ცხოვრებას. და როგორც ყოველთვის მთელი რისკი ჩემზეა. შენგან არაფერი მჭირდება, ადგილის გარდა. ვერ დაგეხმარები. ჩემს თავსაც ძლივს ვეხმარები. რამეს თუ მოგცემ, თუნდაც სულ პატარას, ყველა ვინ ჩემზეა დამოკიდებული. არ შემიძლია. არ გამოვა. ვინ? ენი და ჯოშუა. წმინდა პატრიკის ტაძარი. 51-ეს და მე-5-ეს კუთხეში. მეგი და კიდევ რაღაც. ჰერშელი. და მამ როგორღაც გადაიბირა და მათ ეხმარება. ვინ გადაიბირა? მისმინე მისი ნდობა არ შეიძლება. არა, გეუბნები, ასე გაიგეს რომ აზრზე არ ხარ ასამბობ. წადი, სწრაფად, წადი. ახლავე. საოცარი სიურპრიზია. რადგან აბჯარზე უარი თქვი, შეგვიძლია დავიწყოთ. სიმართლე გითხრა უარი არ მithქვამს. უბრალოდ არც ერთი არ მომეწონა. ზეთი. ზეთი? გასაგებია, რომ ხალხი ორივემ გააცუროთ. გავშვი. წავიდა. ფრანკენშტეინი ვერაფერს ვერ უზამს. კარგია, მიდი, იმოძრავე. ჰეი, მოდი აქ. უსუნე, მოდი. რა საკეთებ? ფიზიკური კონტაქტი არ არის. წესებს არ ვარღვევ, მოდი აქ.
მოდი აქ. მოდი. მოდი. რა საკეთებ? რატომ? ფიზიკურად არ ვეხები. რა საკეთებ? დაიჭირე. აი ასე, მიდი დაიჭირე. მიდი. მიდით. მიდი. მედეთ. მედეთ ბიჭებო. არ შეეხო. თევარია კარგად იბრძოლა. აი ეს მესმის. ეს ნამდვილად უნდა შევიდეს ისტორიაში. იმედია ყველაფერი ჩაიწერეთ, მისტერ პირს. იმის მიუხედავად, რომ მატჩი ჩვენ მოვიგეთ, ფიქრობ ჩვენი მთავარი მოგება ერთმანეთის ნდობა. თითქმის წესების დაცვით ვითამაშეთ. ნამდვილი შოუ მოვაწყეთ. ასე რომ ნდობის მოსაპოვებლად მზად ვარ ალიანსის წევრი ყოველგვარი პირობების გარეშე გავხდეთ. გთხოვთ. ეს შენთვისაა და შენთვის. ორივესთვის. აპლოდისმენტები. ალიანსისთვის. მიდით. მეგი? ჰერშელი სადაა? პირველი მე მოვედი, შენ მეორე ხარ. სად იყავი ამდენ ხანს? არსად, უბრალოდ გამოსვლა გამიჭირდა. ნიგანმა რამე გითხრა? მართლა აუცილებელია? და მას უნდა რომ მუდმივი საცხოვრებელი გიპოვოს. არ ვიცი როგორ, მაგრამ ისევ გამოგევიდა. მომეწონა. შენი ოჯახი, შენით იამაყებდა. იამაყებენ კიდეც. ნიგან. შემომიერთდი. ძალაუფლება უცნაური რამეა.
გკვებავს, გზას გინათებს, ცეცხლზე გწვავს. სამყარო სწორედ ის მართავდა. ყოველ შემთხვევაში ძველ სამყაროს. და დღეს ისე ახლოს ვიყავით, თითქოს მისი გემო ვიგრძენი. დღეს ძალიან კარგად იბრძოლე. კარგად მოძრაობდი. ძალიან ყოჩაღები ვართ. ძალიან ყოჩაღები. ტონი. ეხლა ყოველთვის კარგად გექცეოდი, არა? ტონი? მიდი. მაგრამ სხორპლის გარეშე მაინც არ გამოვიდა, არა? იცი, მირჩევნია ვიფიქრო, რომ მეც გემსახურე. ყველაზე ძვირფასი მოგეცი, რაც ამ ქვეყნად არსებობს. მიზანი. მაგრამ რადგან ჩვენი საიდუმლო გამჟღავნდა, აღარ მჭირდება. ძალიან ახლოს ვიყავით. და მაინც დღეს კარგი რჩევა მივიღე. ვერ ვიტყვით, რომ დიდი შანსი მაქვს, მაგრამ როგორც ამბობენ, რაც უფრო დიდია რისკი, მით უფრო დიდია ჯილდოც. კიდევ ბევრი კოზირი მაქვს. ჩვენი არმია თითქმის მზადაა. მარტო კრისტოსი დარჩა. შემდეგ სერიაში გოგონია ბურაზებს დაამარცხებ? ნიგანი აქ უნდა მოვიყვანოთ. ძალიან კარგი და შეუცვლელი ვარ. ასეთი დარწმუნებული არ გექნებოდი. გონი წვეულებაზე დავეგვიანე. მოსიარულე მკვდრები, მკვდრების ქალაქი. ახმოვანებდნენ მსახიობები: სოფო ცინცაძე, ნინა წეროძე-სავიცკაია, ლაშა ბახტაძე და პაატა დათუნაშვილი.